Sastumro Kavkasiaში მცხოვრები აფხაზეთიდან დევნილი მძიმე საცხოვრებელ პირობებს უჩივის. ლალი ბეჟანიშვილი ამბობს, რომ სახლში არ აქვს სასურველი წერტილი, ვერ იღებს ბუნებრივ აირს წვიმის დროს კი წყალი მის საცხოვრებელ ფარჩის აღწევს. Სულ სასტუმროში აფხაზეთიდან დევნილი 100-ზე მეტი ოჯახი ცხოვრობს, თუმცა გაზიფიკაციის დროს ბაზაში მხოლოდ ბეჟანიშვილისა და ჩალაძეების ოჯახი ვერ მოხვდა. ამ გადაწყვეტილებას დევნილი მისი პოლიტიკური შეხედულებებით ხსნის ის ოპოზიციის მხარდამჭერია. იძულებით გადაადგილებულმა სოციალური პრობლემების გადასაჭრელად და დახმარებისთვის შესაბამის უწყებებს რამდენჯერმე მიმართა, თუმცა მისთვის დახმარება დღემდე არავის აღმოუჩენია. წყალი ჩამოდის ფოიედან წვიმის დროს. ეხლა კაი არის, სიმშრალი არის, იმიტომ რომ არ არის წვიმები და წვიმა როცა არის, მაშინ უნდა ნახოთ რა მდგომარეობაა ფოიეშიც და ჩემ ოჯახშიც, აქ ოთახშიც. მივმართე მერიას, არანაირი რეაქცია. მივმართე ჩვენ თავმჯდომარეს აქ. მარინა წულაი არის თავმჯდომარე, რომელიც რო არანაირად არ რეაგირებს ჩემ გამოძახებაზე და რაც გინდა უთხრა არანაირად, რაც კეთდება აქ. ბავშვები წაიყვანეს ანაკლიაში არანაირად ჩემი ოჯახის წევრი შვილები. ჩემი შვილები თომაგათი არ ეკუთნით. რახამ ნაციონალები არა ვართ ალბათ, არ ვიცი.